Moklesu daichcho samagreloshe gardatsvili Georgi Pochkhuas ojakhi ambobs rom sakhiobi moklulia es mas shemdeg rats tshedars ekspertiza chautarda. Gardatsvul sakhesa da qelisareshi chalurjebebi da dabejelobebi aghenishneba. Zugdedis teatris msakhiobisa da mtavari rejisoris gvami Gushin Sagamos 6 saatze Anaklia sheipoves. Tshedaris gvis sanapiroze iqo gamoriquli. Pochkhuas gardatsvalebis mizezebze bolo informatsia zugdididan chveni korrespondenti Paata Lagvilova mogatsvis Paata gisment. მოგესალმებით. გიორგი ფოჩხუას გარდაცვალება ზუგდიდისთვის დიდი ტრაგედია. გიორგი ფოჩხუამ ზუგდიდის თეატრს შეძინა ახალი სიცოცხლე და მოუტანა წარმატებები. სწორედ ასე აფასებენ დღეს ზუგდიდელები გიორგი ფოჩხუას მოღვაწეობას. ისინი ცრემლების გარეშე ვერ იხსენებენ ახალგაზრდა მსახიობსა და რეჟისორს. ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ ზუგდიდელების კომენტარები ფოჩხუასთან დაკავშირებით. ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს წარსულში მიწევს გიორგისა საუბარი. გიორგი იყო ერთ-ერთი ნიჭიერი, უნიჭიერესი ახალგაზრდა, უნიჭიერესი მსახიობი, რომელიც დააკლდება არა მარტო მის ოჯახს, არამედ მთელს ქალაქს, ჩვენს კუთხეს. ადამიანი საოცარი თბილი და წყნარი. ვერავის ძალიან მიჭირს, იმიტომ რომ შეიძლება რომ გიორგიზე დღეს იდგე არ დალაპარაკებდე, რომ არსულში როგორც დიდი დანაკლისი კი არა, საერთოდ რა ვიცი, ალბათ შუაზე გახლიჩა თეატრის კედლები და ქალაქმაც ვებერთელა დიდი პიროვნება დაკარგა. თამთა, შენ როგორც უკვე აღნიშნე, გიორგი ფოჩხუას ხედარი გუშინ 6 საათზე იპოვეს ანაკლიის სანაპიროზე, ოქროს აწმისის მიმდებარე ტერიტორიაზე. მას წუხელგვიან ღამით ექსპერტიზა ჩაუტარდა. გიორგი ფოჩხუა ამის შემდეგ საკუთარ სახლში გადაასვენეს და სწორედ ოჯახის წევრები და ახლობლები ფოჩხუას ხედარის დათვალიერების შემდეგ ამბობენ, რომ გიორგი ფოჩხუა არის ნაცემი. მას აღენიშნება თვალის არეში, სახეზე და ყელში აღენიშნება დაჟეჟილობები. სწორედ ეს აფიქრებინებს მათ, რომ ფოჩხუა შესაძლოა მოკლულია. ჩვენ შეგვიძლია ახლა ახლობლების კომენტარებით მოვისმინოთ ეთერში. ხედავს, ესე იგი ერთი თვალი ქონდა ჩასიებული. ჩავაცვი ჩვენ, ნაწესავი ვართ ახლა ეს. ხოდა ერთი თვალი აქვს და პატარა კისერზეც ეტყობა რაღაც. ძალა თითქოს და კვალი არ ვიცი რა, ვერ გეტყვით რა. ექსპერტიზა ჩაუტარდა და თვითონ ექსპერტი ამბობს, რომ მე ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ დასკვნა დაიდოს. მაგრამ ისინი აქ ეტყობა რა, ეტყობა. ყელზე არა, ყელზე არაფერი. მე არ მინახავს ახლა, მე არა მე უბრალოდ ნახე, რომ თვალზე ეტყობა და სიო. გიორგი ფოჩხუას საქმეს ანაკლიის პოლიციის განყოფილება იძიებს. ასევე საინტერესოა ის დეტალი, რომ მსახიობები გიორგი ფოჩხუას დასვენებას თეატრში ითხოვენ, გიორგი ფოჩხუას კვირას დაკრძალავენ ზუგდიდში. თამთა, მსახიობ გიორგი ფოჩხუას გარდაცვალების მიზეზებზე ჩვენი კორესპონდენტი პაატა ლაგველავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში.